პანდემიის პირობებში მოხსნილი რეგულაციების კვალდაკვალ ქორეოგრაფიული სტუდიების ნაწილმა მუშაობა განაახლა. ჩვენი გადამღები ჯგუფი ქუთაისში არსებულ ერთ-ერთ სტუდიას ესტუმრა. როგორც სამხატვრო ხელმძღვანელმა დავით იოსებაშვილმა ჩვენთან საუბარში აღნიშნა, ფუნქციონირება რეკომენდაციების დაცვით განაახლეს. იოსებაშვილმა ყურადღება ასევე იმ პრობლემებზე გაამახვილა, რაც იძულებითი პაუზის შედეგად მიადგათ. ინფორმაციისთვის, ამ დრომდე მუშაობის უფლება არ აქვთ იმ ქორეოგრაფიულ სტუდიებს, რომლებიც საჯარო სკოლების ბაზაზე ფუნქციონირებენ. პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ ძალიან მძიმე სიტუაციაა, საერთოდ სახელოვნებო სფეროში ამ პანდემიასთან დაკავშირებით. გასაგებია, რომ ეს იყო ძალიან რთული გადასატანი, ძალიან მძიმე დარტყმა იყო, მაგრამ ნელ-ნელა მთავრობის ძალისხმევით ყველა სფერო ასე თუ ისე დაიწყო ფუნქციონირება. ნაწილი ახალგაზრდობისას, რომელსაც აქვს სურვილი ზაფხულის პერიოდში დაეუფლოს ხელოვნების სფეროებს, რომელზედაც იყო აქ, ეს იქნება ძალიან კარგი რაღაცა. ადამიანებს არ შეუძლიათ ჰაერზე იყვებონ, ადამიანებს პურთან ერთად სულიერებაც უნდათ. და თუ ბავშვები არ დაკავდებიან, უკვე ჩვენ მივიღებთ ძალიან რთულ მდგომარეობას, იმიტომ რომ აუდიო თუ ვიდეო ლაივებით პედაგოგიკა არ შეიძლება მოხდეს.